ბიძინა ივანიშვილისთვის გადარჩენის ერთადერთი გზა დღევანდელ ეტაპზე გახლავთ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა და გაღალბებული არჩევნების გზით სახელმწიფოს მეთაურის პოსტის უზურპაცია. ამისათვის ის გზადაგზა ბარტყებს გადმოუგდებს განსახილველად საზოგადოებას, ზურაბიშვილები, ვიღაც სკვირიკაშვილები, კიდევ ვიღაც ვიღაცები, წულუკიანები ალანძღიებს მათ და თვითონ ისევ გათვლილი აქვს მორიგი რებუსი და სატყუარა, რომელმაც არაერთხელ გამომართლა ამ ქვეყანაში და საბოლოო ჯამში ის გამოგვეცხადება, თუ ეხლავე ჩვენ საზოგადოების განწყობას არ ვანახებთ და არ ვეტყვით, რომ ისი ადგილი არა კანდიდატად, არა პრეზიდენტად, არა პარტიის ლიდერად, არამედ ციხეშია.